საღამომშვიდობისა ეთერშია გადაცემა თვითმმართველობის დრო, რომლის მიზანია ფოთის მუნიციპალიტეტის მერიისა და საკრებულოს მუშაობის შესახებ საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი ინფორმაციის მიწოდება. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი არის ფოთის მერის მოადგილე გიორგი ფარეშიშვილი და ჩვენ ვისაუბრებთ ქალაქში არსებულ პრობლემებზე და მათ მოგვარებაზე. მოგესალმებით ბატონ გიორგი, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. გუშინ ფოთში იმყოფებოდა სამეგრელო ზემოსვანეთის ახალი გუბერნატორი ალექსანდრე მოწერელია. ის შეხვდა როგორც საჯარო მოხელეებს, ასევე გაეცნო ქალაქში არსებულ პრობლემებს. რა შენიშვნები ჰქონდა ახალ გუბერნატორს და რა დავალებები მოგცათ? მოგესალმებით, მივესალმები ჩვენი ძვირფასი ქალაქის მაცხოვრებლებს. მადლობა თქვენს ტელევიზიას, რომ ინტერესდებით ქალაქში არსებული სხვადასხვა პრობლემებითა თუ წარმატებებით. რაც შეეხება თქვენს მიერ დასმულ კითხვას, სახელმწიფო რწმუნებული სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონში ახალი რწმუნებული გუშინ პირველად იმყოფებოდა ქალაქ ფოთში ოფიციალური ვიზიტით, ასე რომ ვთქვათ. სასიხარულოა ის, რომ ბატონი ალექსანდრე თვითონ ფოთელი ბრძანდება, აქ დაიბადა, გაიზარდა, როგორც იცით, და ის ზოგადად კარგად იცნობს ამ ქალაქს, იმ პრობლემებს, რომელიც ჩვენთან არის, შესაბამისად ძალიან მარტივი იყო მისთვის ამ ყველაფრის აღქმა, რასაც გაეცნო ადგილზე, რაც ნახა, რადგანაც ის ისედაც მანამდეც კარგად იყო აღნიშნული შესახებ ინფორმირებული, როგორც ქალაქის მერის და ხელმძღვანელობის მხრიდან, ასევე უშუალოდ თვითმხილველი არაერთხელ გახდათ. შესაბამისად, მან ადგილზე მოინახულა, ვთქვათ, რამოდენიმე პრობლემური საკითხი, რომელიც განსაკუთრებით აწუხებს ამ ქალაქს, ის იგივე მაგალითად გზების პრობლემასთან დაკავშირებით, კანალიზაციის საკითხი, რომელიც ვთქვათ, პრობლემურია ჩვენს ქალაქში, ასევე გახლავთ ვთქვათ, რამოდენიმე კორპუსში გადახურვის პრობლემა, რომელიც ეტაპობრივად გვარდება და მაქსიმალურად, რა თქმა უნდა, დაჩქარდება, რამდენადაც კანონი იძლევა ამის შესაძლებლობას. მან გულისყურით მოусმინა მოქალაქეებს, რომლებთანაც ეს არ იყო რაღაც დაგეგმილი შეხვედრები, ეს იყო აბსოლუტურად გაცნობიტი ხასიათის შეხვედრა, რომელიც მან რამოდენიმე ობიექტი მოინახულა და ადგილზე მიიღო ინფორმაცია და იქ ვინც იყვნენ მოსახლეობა არაორგანიზებულად, არამედ ბუნებრივად ვინც შეესწრო ამ ყველაფერს, მათ თავიანთი სათქმელი უთხრეს, თავიანთი პრობლემების შესახებ ესაუბრნენ და რა თქმა უნდა, შესაბამისად რწმუნებულს აქვს იმისი კომპეტენცია, რომ მაქსიმალურად ცენტრალურ ხელისუფლებასთან იყოს კავშირზე, უშუალოდ მიიტანოს ცენტრალურ ხელისუფლებასთან ის პრობლემები, რომელიც აწუხებს ჩვენი ქალაქის თუ სხვადასხვა ქალაქების ასოფლების მოსახლეობას ჩვენს რეგიონში. შესაბამისად, ჩვენც დარწმუნებულები ვართ, რომ მისი ძალისხმევა იქნება მაქსიმალური ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად, ცენტრალურ ხელისუფლებასთან ერთად გავაერთიანებთ ყველანი ძალებს, რათა ეს ყველაფერი მალე დაეტყოს ჩვენი ქალაქის მაცხოვრებლებს. ქონდა თუ არა მას რაიმე შენიშვნები ადგილობრივ ხელისუფლებასთან? მას რა შენიშვნებიც აქვს, ის ამ შენიშვნებზე თავად ისაუბრებს, რა თქმა უნდა. ბუნებრივია, რომ უნაკლო და შეუცდომლად არავინ არ მუშაობს, მათ შორის არც ჩვენ ადგილობრივი ხელისუფლება. რა თქმა უნდა, მისი რეკომენდაციებიც იყო ხელმძღვანელობისადმი, რომ მაქსიმალური კომუნიკაცია იყოს საზოგადოებასთან, ხალხთან, უშუალო ჩართულობა, პრობლემების გაზიარება, რასაც ისედაც ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ და მისი რეკომენდაციების შემდგომაც მაქსიმალურად ვეცდებით ჩვენ თითოეული ჩვენთაგანი, რომ ეფექტური იყოს ის საგაწეული მუშაობა, რომელსაც ქალაქის ხელმძღვანელობა ახორციელებს და ერთობლივად კიდევ ერთხელ ამას ხაზგასმით აღნიშნავ, რომ ყველა მხარის ჩართულობით მოხდეს პრობლემების დროული მოგვარება. ბატონ გიორგი, გუშინ გუბერნატორის ვიზიტის შემდეგ გავრცელდა ინფორმაცია, რომ იგეგმება საკადრო ცვლილებები. ხო არ ვფლობთ ამასთან დაკავშირებით რაიმე ინფორმაციას? მთელი გულწრფელობით გეტყვით, რომ პირველად თქვენგან მესმის ამის შესახებ და რატომ უნდა იგეგმებოდეს საკადრო ცვლილებები, ამას ვერ ხვდები, რადგანაც თუ ფიქრობთ, რომ გუბერნატორი არ ერევა თვითმმართველობის მუშაობაში, და გითხრათ, ქალაქს ყავს არჩეული მერი, რომელსაც აქვს მანდატი საზოგადოების მხრიდან და ის ამ მანდატის შესაბამისად ახორციელებს თავისუფლ ამოსილებას და ნიშნავს და ათავისუფლებს თქვათ მოადგილეებს იქნება თუ კონკურსის წესით შერჩეულ სხვა სამსახურების ხელმძღვანელებს და ასე შემდგომ. ასე რომ არანაირი მსგავსი საკითხი ჯერ ერთი არც დაუყენებია რწმუნებულს ამასთან დაკავშირებით.
და შესაბამისად გულწრფელად რო გეტყვით, მან ძალიან კარგად იცის ბატონმა ალექსანდრემ რომ და დარწმუნებული ვარ ის არანაირად არ ერევა ამ ყველაფერში და ძალიან წუხვარ თუ ასეთი არასწორი თქმები იქნა გავრცელებული, რაც არ შეესაბამება მთლიანად სიმართლეს. პირიქით, რწმუნებულის პოზიცია იყო ის, რომ ერთობლივი ძალისხმევით მოხდეს ყველა ძალთა გაერთიანება და მაქსიმალურად ეფექტურად მუშაობა. გასაგებია. 17 სექტემბერს საჯარო კერძო სკოლებში ახალი სასწავლო პროცესი დაიწყო და ბაღებში კი სააღმზრდელო პროცესი განახლდა. როგორ შეხვდა სკოლები და საბავშვო ბაღები ახალ სასწავლო წელს? ძალიან სასიამოვნო არის, რომ კვლავ განახლდა სასწავლო პროცესი და სარგებლობ შემთხვევით და ვულოცავ ჩვენს მოსწავლეებს, განსაკუთრებით პირველ კლასელებს, სასწავლო წლის დაწყებას და სკოლაში მიბრძანებას, მათთვის ახალ ეტაპზე გადასვლას, ასევე ვულოცავ ქალაქის სტუდენტობას, უკვე ვინც დაამთავრა სკოლა და უნივერსიტეტებს მიაშურეს, ძალიან სასახელო და სამაგალითო ახალგაზრდობა ყავს ფოთს და თუ რაიმეთი შეგვიძლია დღეს ჩვენი ამოყოთ, ეს არიან ჩვენი მომავალი თაობა, ჩვენი თანაქალაქელები, ბავშვები, ვინც სწავლობენ სკოლაში, ვინც დაასრულეს, რადგანაც ისინი ძალიან გამოირჩევიან თავისი ცოდნის დონით, თავისი მსოფლმხედველობით და მე ვამაყობ და მიხარია, რომ მათთან მიწევს ურთიერთობა. სკოლები იცით, რომ განათლების სამინისტროს პრეროგატივაა მთლიანად, მაგრამ ჩვენ მაქსიმალურად შევეცადეთ, რომ მისულიყავით და მიგველოცა ადგილზე მათთვის სასწავლო წლის დაწყება და ასევე წარმატებული 100%-იანი გრანტით დაფინანსებული სტუდენტები, ვისაც განსაკუთრებით მიგველოცა საუნივერსიტეტო პროცესის დაწყება, რაც შეეხება სააღლო დაწესებულებებს ბაღებს. მინდა გითხრათ, რომ წელს მოხდა 5 ბაღის სრულად გაზიფიცირება და თანამედროვე გათბობის სისტემით იქნა აღჭურვილი ეს ბაღები, რაც ნიშნავს იმას, რომ აღარ მოუწევთ არანაირ როგორც იყო ხოლმე ხშირად გულის ტკივილი, კვამლი და ასე შემდგომ შეშით გათბობა. ჩვენ გვრჩება 8 ბაღი გასათბობი, 5-ის გათბობის საკითხი უკვე დაწყებულია კიდევ დამატებით, რაც იმას გულისხმობს, რომ მხოლოდ 3-ღა იქნება დარჩენილი და სრულად 2019 წელს ყველა ბაღი იქნება გაზიფიცირებული და თანამედროვე გათბობის სისტემით აღჭურვილი. ასევე სველი წერტილები წესრიგდება აბსოლუტურად ყველა ბაღში და რაც არის 5 ბაღი დარჩენილი, ისიც უახლოეს კვირებში უკვე დასრულდება, ტენდერები გამოცხადებულია, დასრულებულია და სამუშაოები დაწყებულია. ასევე ის პატარ-პატარა ლოკალური პრობლემები, რომლებიც ბაღებში არსებობს სამწუხაროდ, იცით, რომ საკმაოდ რთული ვითარება არის, რადგანაც ეს ძირითადი შენობები ამორტიზებული გახლავთ, ძველი შენობებია და რემონტებს ძალიან რთულად ექვემდებარება და არც ამდენი ფინანსები არ გახლავთ, მაგრამ ჩვენ მაინც ვცდილობთ, რომ გავუმკლავდეთ მიმდინარე პრობლემებს და ყველა იმ ადგილას, სადაც კი არის გადაუდებელი აუცილებლობა, ჩვენ ყველა სახსარები გამოვგზავნოთ, რათა მოხდეს დროული აღდგენა. ჩვენ ასევე არის სასიხარულო ის, რომ წელს ბაღების ბიუჯეტი არის იმდენი, როგორც არასდროს არ ყოფილა. და ეს გახლავთ 2,5 მილიონი ლარი, რაც საკმაოდ დიდი ბიუჯეტია და 300,000-ით მეტია გასულ წელზე. და ჩვენ შევძლებთ, რომ აი ამ 300,000-თან 300,000-ივე მოგვეხმარებინა ბავშვების კვების გაუმჯობესებას და ასევე ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას. აქ არ მომხდარა რაღაც არც პრემიების, არც ხელფასების, თქვათ რაღაც კუთხით ადმინისტრაციას არ გაუზრდია, პირიქით ჩვენ მაქსიმალურად გვინდა, რომ ასახული იყო ეს უშუალოდ ჩვენს მომავალ თაობაზე და მათ პირობებზე, თუ რა პირობებში უწევთ მათ ყოფობა. ჩვენ ასევე გვაქვს დიდი სურვილი, რომ საომავლოდ გონივრულად მოხდეს ყველა მიმართულებით გაუმჯობესება, როგორც სახელმწიფო მიმართულებით, ასევე ინფრასტრუქტურული მიმართულებით. წელს და მომავალ წელს იგეგმება, რომ წელს ალბათ შესაძლოა ბოლომდე დაიწყოს და მომავალ წელს უნდა დასრულდეს კიდევ ერთი ახალი ბაღის მშენებლობა და ეს საკითხი დანიის საბჭოსთან ერთად და გერმანიის მთავრობის ფინანსური მხარდაჭერით ფინალში გადის, ასე რომ ვთქვათ, უბრალოდ პროცედურები. საუბარი არის, რომ სწორედ აღნიშნული ბაღი შემდგომ განთავსდეს იქ უბრალოდ ტერიტორიული შერჩევა მიმდინარეობს და ასევე მოლაპარაკებები დონორებთან და უშუალოდ განხორციელებასთან დაკავშირებით, რაღაცა სხვადასხვა პირობებია, იცით თქვენ, ასე მარტივი არ გახლავთ და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ თუნდაც აი ეს საკითხი დროულად იყოს გადაწყვეტილი, მეორე ბაღის პრობლემური საკითხი და არც ერთ ჩვენთაგანს დამერწმუნეთ, რომ შვიდად არ არის იმის გამო, რომ
თქვა ძალიან ვიწროთ უწევთ ჩვენს ბავშვებს ყოფნა და თქვა უკმაყოფილებას ბუნებრივია მათი მშობლების მხრიდან არის ხოლმე. ანუ რო დავა კონკრეტულად ახალ შენობაში განთავსდება მერვე საბავშვო ბაღი, ხო, როგორც თქვენ რა თქმა უნდა, ჩვენ მუშაობთ იმ საკითხზე, რადგანაც ძველი შენობა არ ექვემდებარება გარემონტებას და არსებობს დასკვნა, რომლითაც აღნიშნულია, რომ ეს ბაღი გახლავთ ამორტიზებული, მისი უმეტესი ნაწილი 70%-ზე მეტი, რაც გულისხმობს იმას, რომ ის ვერ გარემონტდება, უნდა დაინგრეს. შესაბამისად, იცით რომ ახლა არიან დროებით განთავსებული მე-17 ბაღში. აქედან გამომდინარე, ქალაქის ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს, რომ სწორედ მის სანაცვლოდ მოხდეს ახალი ბაღის მშენებლობა, რადგანაც ის რემონტს არ ექვემდებარება. ბუნებრივია. გასაგებია. ბატონ გიორგი, შევეხოთ ყველაზე მტკივნეულ თეატრის თემას. თეატრის შენობა ავარიულ მდგომარეობაშია გახსნის დღიდანვე. გახსნის დღიდანვე საჭიროებდა ის რეაბილიტაციას, მაგრამ სულ რამდენიმე თვის წინ ჭერის ნაწილი ჩამოინგრა, რის გამოც თეატრმა მუშაობა შეაჩერა, თუმცა დასი მაინც ხშირად ადის გასტროლზე და სპექტაკლებს მართავს. 8 თვე დასჭირდა სამხარაულის ექსპერტიზის დასკვნის დადებას და რატო გაიწელა ეს დროში, თუნდაც ხელისუფლების მიერ, მერიის მიერ გამოცხადებული ტენდერი არაერთხელ ჩაიშალა და რა იგეგმება? კარგია რომ თქვენ აღნიშნეთ ეს საკითხი და მე თავიდან დავიწყებ და დეტალურ პასუხს გაგცემ თქვენის ნებართვით ამ საკითხთან დაკავშირებით. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო ის, რომ მე ძალიან ვამაყობ ფოთის თეატრით, მთელი გულწრფელობით, მისი დასით, დირექტორის ხელმძღვანელობით, რომლებიც ძალიან კარგად და სანიმუშოდ მუშაობენ და ქალაქის სახელი გააქვთ როგორც მთელ სახელმწიფოში, ისე ფარგლებს გარეთ. ახლაც თეატრი იმყოფება გასტროლზე, მინსკში ბრძანდებოდნენ მანამდე ასევე აზიის რამოდენიმე სახელმწიფოში, ასევე ბრძანდებოდნენ ლიეტუვაში და სხვადასხვა ქვეყნებში, ასევე გრძელდება მათი გასტროლები. ძალიან დიდ წარმატებას მიაღწიეს ბაჰრეინში ჩვენმა თეატრმა და 2 პრიზი მიიღო, რაც მინდა მათ მიულოცო საერთაშორისო ფესტივალზე, სადაც ძალიან მაღალი დონის თეატრები მსოფლიოს არაერთი ქვეყნიდან გახლდათ და 2 პრიზი და 2 მთავარი პრიზი ჩამოიტანა ფოთის თეატრმა, რაც არათუ პატარა ქალაქისთვის გახლავთ დიდი გამარჯვება, არამედ მთელი ქვეყნისთვის და მე ამ წარმატებას უკლებრივ ყველა თანამშრომლს და ხელმძღვანელობას საგრძნობ შემთხვევით და ულოცავ. რაც შეეხება უკვე სამწუხარო ნაწილი, ერთია რომ ისინი ყოველთვის წარმატებულები არიან და ჩვენ რა თქმა უნდა მათით ვამაყობთ. მეორე ნაწილი შედარებით სამწუხარო, თქვენ ახსენეთ ეს სარეაბილიტაციო შენობა, რომელიც სამწუხაროდ ჩამოინგრა იქ ჭერის ფრაგმენტი და სერიოზული კითხვის ნიშნები დადგა, შესაძლებელი იქნებოდა თუ არა მუშაობის გაგრძელება. და რატომ დასჭირდა ამდენი ხანი ამ ყველაფერს. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო ის, რომ ერთი შეხედვით გასაგებია, რომ ჩვენ ვითხოვთ ძალიან დროულ ქმედებას, რაც ბუნებრივია სამართლიანია, მთელი დასის მოთხოვნაც და ადმინისტრაციისაც, რომ დროულად მათ ჰქონდეთ უფლება და შესაძლებლობა, რომ გამართულ შენობაში იფუნქციონირონ, რადგანაც ამ თეატრმა ძალიან ბევრი იწვალა თქვენ იცით და ძალიან რთული გზა გამლა. შესაბამისად, როდესაც მოხდა ეს ფორს-მაჟორული სიტუაცია, ქალაქის ხელისუფლება სამართლებრივ სირთულეშიც შევიდა და ფინანსურ სირთულეშიც შევიდა. სამართლებრივი პროცედურები ის იყო, რომ თეატრის შენობა უკან გადაცემოდა მერიას, იცით რომ იყო მანამდე არის პროფესორით საჯარო სამართლიანი პირი და უშუალოდ კულტურის სამინისტროს დაქვემდებარებაში შედიოდა, მაგრამ ადმინისტრაციულად თვითონ შენობა უნდა გადაცემულიყო მერიას, შესაბამისად შემდგომ უნდა მომხდარიყო თანხის გამოძებნა მისი ექსპერტიზისთვის და შემდგომ ტენდერი უნდა გამოცხადებულიყო. აი ამ ყველაფერმა წაიღო დრო. ბუნებრივია რომ ეს უნდა საკრებულოზე გასულიყო, შემდგომ თანხა უნდა გამოძებნილიყო, რომ საკრებულოს გამოიყო. მე ამას ქრისტინ დეტალებს. ვრცელდებოდა ინფორმაცია იმაზეც, რომ თანხა არ იყო საკმარისი გამოყოფილი. ფაქტი არის ის, რომ აღმოჩნდა საკმარისი და ექსპერტიზის ბიურომ გააკეთა ეს დასკვნა. უბრალოდ წესი და კანონი მოითხოვს ამას, რომელსაც სამწუხაროდ ვერავინ ვერ შევცვლით. თორემ კიდევ ერთხელ ამბობ, ნამდვილად არ არის ეს ადმინისტრაციის და მსახიობების საქმე, რომ მათმა აი ამ რაღაც სამართლებრივ დეტალებში ჩაიხედონ, ისინი შედეგს ითხოვენ.
და სამართლიანად ითხოვს, ხალხიც ითხოვს ამ შედეგს. თავდაპირველად რატო არ გაფორმდა ხელშეკრულება სამხარაულის ექსპერტიზასთან და რატო გამოცხადდა ტენდერები? თუ შესაძლებელი იყო? შესაძლებელი იყო თუ ჩაიშლება რამოდენიმეჯერ ტენდერი, შემდგომ შეგიძლია პირდაპირ წესით გააფორმა უკვე ხელშეკრულება. ამიტომ ორჯერ ჩვენ არ ვიცოდით რომ იცით რომ ეს ელექტრონულად ხდებოდა, ვერ განსაზღვრავთ ვერავინ რატო ჩაიშალა ტენდერი და ვინ მონაწილეობს ვერ გავიგებთ, იმიტომ რომ ტენდერი ამიტომ არის მოფიქრებული, რომ კორუფცია მაქსიმალურად იყო შემცირებული და რაღაცა პიროვნული კეთილგანწყობები გამქრალი ამ საკითხიდან, რადგანაც ხა დამეთანხმებით 30000-ზე მეტი ლარი უცბად რომ გამოიძებნოს აი ამ წირი ბიუჯეტიდან, ეს ძალიან რთულია. გამოიძებნა, სამწუხაროდ ჩაიშალა ორჯერ ეს ტენდერი, მესამედ ჩვენ უკვე კანონის მიხედვით დავდეთ პირდაპირ ხელშეკრულება სამხარაულის სახელმწიფო ბიურო, რაც გახლავთ საჯარო სამართლის იურიდიული პირი, რომელმაც როგორც კი დადო დასკვნა, მე ამას ხაზს უსვამ. როგორც კი დაიდო დასკვნა, რომ დიახ შენობა არის იმ მდგომარეობაში, რომ შესაძლებელია ის დაექვემდებაროს რეაბილიტაციას, ანუ იქ არ არის არაფერი ხელახლა ასაშენებელი, უბრალოდ არის დეფექტური სრული რეაბილიტაცია პირდაპირ ასე დაიწერა, ნამდვილად და სრული რეაბილიტაციას ექვემდებარება და საჭიროებს. მეორე დღესვე ქალაქმა კონსოლიდირებულ ტენდერში გამარჯვებულ საპროექტო კომპანიასთან გააფორმა 42000-იანი ხელშეკრულება მის სახარსაღრიცხო საპროექტო დოკუმენტაციის შედგენას. მეორე დღესვე, რომელიც და ახლა რა ეტაპზე? ახლა კომისია შეიქმნა ერთობლივი, რომელშიც თეატრმაც წარმოადგენა თავის წარმომადგენელი, მერიამაც და ესეც თქო კერძო კომპანია. მაქსიმალურად ყველას ინტერესი და გამჭვირვალობა და ღიაობა იყოს დაცული. კომისიამ უკვე დაიწყო მუშაობა 10 დღის წინათ და აქვს ერთთვიანი ვადა, რომ ეს საპროექტო სახარსაღრიცხო დოკუმენტაცია წარმოადგინოს. რაც გულისხმობს იმას, რომ გვექნება უკვე სრული ანგარიში, რა თანხებთან არის ეს საჭირო, სად რის გაკეთება უნდა მოხდეს. რომელი სახარსაღრიცხო დოკუმენტაციის წარმოდგენის საფუძველზეც უკვე მიემართება ცენტრალურ ხელისუფლებას, ინფრასტრუქტურის სამინისტროს, კულტურის სამინისტროს, რომ მოხდეს იმ თანხების გამოყოფა, რასაც მოითხოვს სახარსაღრიცხო დოკუმენტაცია და შემდგომ უკვე უშუალოდ დაიწყოს სარეაბილიტაციო სამუშაოები. მესმის კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, რომ ძალიან რთულია ეს აუხსნა, თუნდაც მსახიობს, თუნდაც მაყურებელს, რომელიც კიდევ ერთხელ სამართლიანად ითხოვს სცენაზე გასulis. ეს არის იგივე რომ ადამიანს არ ვიცი, ჟურნალისტს ლაპარაკი აუკრძალო, თქვათ მხატვარს ხატვა აუკრძალო და ასე შემდგომ. ხო ეს დიდი ტრაგედიაა პირდაპირ მნიშვნელობით მსახიობისთვისაც და ვისაც თეატრი გვიყვარს, პირადად ჩემთვისაც. იმიტომ რომ მე ძალიან მიყვარს თეატრი და არაერთხელ სიამოვნებით იგივე ფოთის თეატრის გასტროლსაც რამოდენიმეჯერ დავესწარი სხვადასხვა ქალაქში. თქვენ გონიათ ეს დიდი კომფორტი იყო ჩემთვის რომ იმიტომ რომ ფოთის თეატრის შენობა არ ფუნქციონირებდა, თუნდაც გორში ან თელავში ან სხვაგან დავესწარი სპექტაკლს. ეს იყო პირდაპირ გეტყვით სოლიდარობის გამოცხადება ჩვენი მხრიდან, ადგილობრივი თვითმმართველობის მხრიდან პატივისცემის გამოხატულება ფოთის თეატრისადმი და ჩვენ კიდევ ერთხელ თეატრის ხელმძღვანელობასთან ერთად ვცდილობთ რომ ძალიან დროულად და ეფექტურად გადავწყვეტოთ ეს პრობლემები, რადგანაც ნამდვილად არ გვინდა დაგვერწმუნეთ რომ ქალაქში იყოს ასე ცენტრში შენობა, რომელიც ვერ ფუნქციონირებს და ამდენი ადამიანი არის უკმაყოფილო. არც ერთ ხელისუფლებას ეს არ მინდა. გასაგებია. ბატონ გიორგი, ნაბადის უბანში ჭავჭავაძის ქუჩის მაცხოვრებლებმა აქცია გამართეს და გადაკეტეს საავტომობილო გზა. ეს პირველი აქცია არ იყო მათ მიერ გამართული. პრეტენზიები ჰქონდათ კავკასიური მეტალის ტერმინალთან და ამბობდნენ, რომ ტერმინალის მუშაობის პროცესის დროს გამობრქოული მტვერი მათ ჯანმრთელობას ზიანს აყენებს და ასევე ამბობდნენ იმასაც, რომ მათ აწუხებთ მძიმე სატვირთო ავტომანქანების გადაადგილება. თქვენ ადგილზე იმყოფებოდით, შეხვდით მათ და იყო საუბარი იმაზეც, რომ ადგილობრივი ხელისუფლება, როგორც ჭავჭავაძის ქუჩის მაცხოვრებლებს, ასევე კომპანიის წარმომადგენლებთან ერთად გამართავდა შეხვედრას და აღნიშნული პრობლემის მოგვარებაზე იზრუნებდა. შედგა თუ არა ეს შეხვედრა და როგორ დასრულდა საკითხი, როგორ გადაწყდა? ეხლა სწორად ბრძანეთ, ნამდვილად იყო ასეთი შემთხვევა და მეც გახდით ადგილზე. დავპირდი მოსახლეობას, რომ მეორე დღიდან მოხდებოდა კონკრეტული რეაგირებები მათ მიერ წამოყენებულ პრობლემებზე. მეორე დღესვე მერიც ადგილზე ბრძანდებოდა ქალაქის, გუბერნატორის პირველი მოადგილეც ჩამობრძანდა და ჩვენ მქონდა უკვე პირდაპირ კომუნიკაცია კომპანიის წარმომადგენლებთან ერთად, ადგილზე შევხვდით კიდევ ერთმანეთს. და მას შემდეგ კიდევ ორი შეხვედრა გაიმართა, ბოლო ერთი კვირის განმავლობაში 4-5 ჯერ მოხდა უკვე შეხვედრა, პირდაპირ კომუნიკაცია, მათ შორის გუშინ გუბერნატორი უშუალოდ შეხვდა ამ ადამიანებს და კიდევ ერთხელ იქნა დეტალურად ყველა პრობლემა გავლილი.
წუნებულმაც უკვე გაკეთებულ კონკრეტულ შედეგებზეც გაამახვილა ყურადღება და შემდგომ ნაბიჯებზეც რა პერიოდში რა იქნება განხორციელებული. ის პრობლემები, რომელიც მათ წამოაყენეს ჩქარ სიარულთან დაკავშირებით არის შეზღუდული და კიდევ უფრო შეიზღუდება, რომ მანქანებმა არ იარონ ჩქარისვლით. ასევე მოხდეს მანქანების დაცვა სპეციალური ესე იგი გადასაჭიმი საშუალებებით, რომელიც ნივთიერებებს იცავს გადმოფრქვევისაგან მანქანებიდან, რაც შესაბამისად არ მოხდება გარემოს დაბინძურებაც და უსიამოვნო სუნის წარმოქმნაც. ასევე კომპანიის წარმომადგენლებმა კონკრეტული თარიღები დათქვეს, რა დროშიც სრულად შეიფუთება და არანაირი ღია წესით იქ არაფრის არც ნივთიერებების დაყრა ან გავრცელება არ მოხდება. და მაქსიმალურად კომპანიის წარმომადგენლებიც ხელისუფლება ჩართულები ვართ, რომ ის სხვა ყოფითი პრობლემები, რომელიც მათ წარმოადგენს, ისევე იყოს სახელის გადახურვის საკითხი, უშუალოდ უკვე კონკრეტული ნაბიჯები იდგმება და კონკრეტული ქმედებები ხორციელდება. შესაბამისად, ძალიან მყისიერი იყო რეაქცია, ძალიან შედეგიანიც და მე ვიმედოვნებ, რომ აღნიშნული გაგრძელდება წარმატებით და ის პრობლემები, რომელიც მათ წარმოადგენს, მოგვარებული იქნება. რაც შეეხება კონკრეტულად რაღაცა ექსპერტიზის დასკვნებს, თქვა სუნთან დაკავშირებით და რამდენად მავნებელია, მე როგორც ვიცი და როგორც გავარკვიე, არსებობს ასეთი დასკვნები, რომ კი შეიძლება უსიამოვნოა სუნი, მაგრამ ის ჯანმრთელობისთვის საშიშ გავლენას არ ახდენს, მაგრამ ჩვენ მაინც ამას არ დავეყრდენით და იგეგმება, რომ ხელახალი ექსპერტიზები იქნას ჩატარებული, რადგანაც ყველანაირი მითქმა-მოთქმა და ვთქვათ ინფორმაციის არასწორი გავრცელება რო გინდა თუ არა ეს არის ძიმე და ასე შემდგომ გამორიცხული იყოს, რადგანაც ბუნებრივია ადამიანების ჯანმრთელობა და სიცოცხლის უფლება არის უპირველესი უფლება, რომელიც მაღლა დგას ყველანაირ სხვა ინტერესზე. შესაბამისად, ჩვენი მიზანიც არის ის, რომ მოსახლეობის უფლებები იყოს მაქსიმალურად დაცული და ეს ექსპერტიზებიც აუცილებლად ჩატარდება. სულ მალე დაიწყება თევზის რეწვის სეზონი და მოსახლეობას კვლავ შეაწუხებს ალბათ თევზის სუნი. დაგეგმა თუ არა ხელისუფლებამ ამ კუთხით რამე? ზუსტად ეს პროცესიც, აი ეს თევზის რეწვის საკითხიც მიბმულია იმ პრობლემებთან, რომელიც თუნდაც ჩვენ რწმუნებულთან, ბატონ ალექსანდრესთან იქნა მოსახლეობისგან წარდგენილი, რასაც ბუნებრივია არც არავის არ სიამოვნებს, მათ შორის არც მე. როგორ შეიძლება ახლა თავი მოვიყრო და ვთქვა, რომ ძალიან სიამოვნებს ქუჩაში რომ გამოვდივარ და თევზის სუნი არის. და ხო, არანაირ ლოგიკაში არ ჩაჯდება ეს ჩვენს მხრიდან. შესაბამისად, არის პირდაპირ კომუნიკაცია ქარხნების ხელმძღვანელებთან, როგორც იყო, რომ ეს პრობლემა იყოს აღმოფხული, რადგან კიდევ ერთხელ ვამბობ, 21 საუკუნეში სუნთქვის უფლება და ჯანსაღი ჰაერის სუნთქვის უფლება აქვს ყველას. რა თქმა უნდა, ამ უსაყვარლესი ქალაქის მოსახლეობას პირველ რიგში, რომელიც არის საოცრად ლამაზი, ძალიან ძვირფასი საზოგადოებით დასახლებული და ისინი ჭეშმარიტად იმსახურებენ, რომ იყვნენ ყველანაირ კომფორტულ გარემოში, ინფრასტრუქტურულად გამართულ გარემოში და მე ჯერა იმისა, რომ ეს ხალხი და ეს ქალაქი, ჩვენი ქალაქი ამ ყველაფერს აუცილებლად მიაღწევს. მართალია ნელა მივდივართ, მართალია რთულად მივდივართ, მაგრამ ფინალი არის ძალიან იმედისმომცემი და ნათელი. ბატონ გიორგი, ქალაქში ქუჩების მხრივ არის უკიდურესად მძიმე მდგომარეობა. რამდენიმე დღის წინ სოციალურ ქსელში გავრცელდა მიქაბერიძის ქუჩის ფოტოები, სადაც ნათლად ჩანს თუ რა მდგომარეობაშია ახლად შეკეთებული გზა და ანალოგიურ მდგომარეობაშია, რა თქმა უნდა, სხვა გზებით. რას გეგმავს ხელისუფლება და რას აპირებს? მე სამწუხაროდ არ მინახავს, რომ ფოტოებზე ბრძანებთ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ კარგი არაფერი იქნებოდა, მაგრამ ბუნებრივია ფოტოები რომ არ მენახა, მეც დავდივარ ამ ქალაქში და ამ ქუჩებში და მეც კარგად ვხედავ იმ ძალიან არასახარბელო მდგომარეობას, რომელიც არის საგზაო ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით. ჩვენ იქ სადაც შესაძლებელი იქნებოდა რომ მომხდარიყო რაღაცა ორმული შეკეთებები, ამისათვის საკმაოდ თანხა იქნა 100,000 ლარამდე გამოყოფილი და
ახლაც მიმდინარეობს კონკრეტულად დღესაც. მე მე ვერ გეტყვით გულწრფელად, კაპიტანი, ვერ გეტყვით რამდენად და უხერხული იქნება ჩემი მხრიდან, რომ ეს გადაჭრით თქვა, რომ ზუსტად ის გზა დაზიანდა თუ არა, იმიტომ რომ სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ვამბობ, მე ეს არ მინახავს და არ ყოფილა ამაზე კონკრეტული საუბარი, რომ ზუსტად ის. არსებობს შესაბამისი დამხედველობის სამსახური, რომელიც თუ იმ კომპანიამ, რომელმაც დააგო ეს გზა, ეს არაჯეროვნად შეასრულა, რეაგირებაც უნდა მოყვა შესაბამისი და პასუხი უნდა აგოს ყველამ. რადგანაც უნდა დასრულდეს ის დრო, რომ უხარისხოდ შესრულებული სამუშაოებზე, მე კიდე ერთ კვირაში კიდე უხარისხოდ შესრულდეს სამუშაო და ამაზე ვიღაცამ ხელი მოითბოს ან უპასუხისმგებლოდ მოექცეს ამ ქვეყანას. საკმარისი იწვნია ჩვენმა ქვეყანამ, რომ კიდევ რამეთი არ დავაზიანოთ და ამიტომ მაქსიმუმი უნდა გავაკეთოთ ყველამ, რომ კეთილსინდისიერად ყველამ ჩვენი საქმე ვაკეთოთ. ადგილობრივი თვითმმართველობიდან დაწყებული კერძო კომპანიების გაგრძელებული, რადგანაც ძალიან სამწუხაროა, რომ არაჯეროვნად თუ სრულდება კერძო კომპანიების მხრიდან მათზე აღებული პასუხისმგებლობა. ამიტომ მიმდინარეობს ამ ეტაპზეც არაერთ ქუჩაზე სურმული შეკეთების სამუშაოები. მე მესმის, რომ ეს საკმარისი არ გახლავთ და იმდენად სრულად არისარეაბილიტაციო ქალაქის ქუჩები, რაც დამოკიდებულია თქვენ კარგად იცით საკანალიზაციო სისტემის გაკეთებასთან, რომელიც საკანალიზაციო სისტემაც იცით, რომ ცენტრალური ხელისუფლების მიერ ერთხელ ძალიან დიდი პრობლემების ფონზე კომპანიამ, სწორედ კერძო კომპანიამ არ შეასრულა პასუხისმგებლობა და ძალიან უპასუხისმგებლოდ გავიდა და გადათხრილი დატოვა ქუჩები, რომელსაც დღემდე ვიწუნებთ ჩვენ და ხალხი უკმაყოფილოა ძალიან სამართლიანად. და აი ახლა გვაქვს ძალიან დიდი იმედი, რომ ახალი კომპანია, რომელმაც გაიმარჯვა ამ პროცესში, დროულად წამოიწყებს საქმიანობას. თუმცა არაერთხელ დაანონსდა მშენებლობის დაწყება და დღემდე არ არის დაწყებული. პირდაპირ გეუბნებით, როგორც თქვენ ელოდებით, ისევე ჩვენ მაქსიმალურად ყველა გზას ვიყენებთ, რომ ძალიან ეფექტურად და დროულად დაიწყოს ეს პროცესი, რადგანაც დამეთანხმებით რომელ ხელისუფლებას შესაძლოა მოსწონდეს და უხარდოდეს ადგილზე ქალაქში მისით უკმაყოფილო საზოგადოება, ხო? რატო უნდა გვინდოდეს ჩვენ ეს? ნამდვილად არ გვინდა, ამიტომ დამერწმუნეთ, რომ ამ არ გვინდას გამო, იმიტომ რომ მართლა საქმის კეთებისთვის არის, როგორც ქალაქის მერი მობრძანებული, ისე ის გუნდი, ვინც მის გარშემო ბრძანდება, თქვენი მონამორჩილის ჩათვლით, მე მეტი მიზანი არ მაქვს და მეტი სურვილი არ მაქვს, იმიტომ რომ იმდენად მიყვარს ეს ქალაქი და იმდენად გულწრფელად მინდა რომ იყოს ძალიან აღორძინებული და წელში გამართული, რომ ყველანი თითოეული ჩვენთაგანი, ჩემი კოლეგები, ჩვენ ყველაფერს ვცდილობთ, რაც შეგვიძლია, ადგილობრივი მაჟორიტარი დეპუტატი არის ძალიან სამაგალითო პიროვნება, რომელიც არა იმიტომ რომ ახლა მე ტელევიზიაში ვზივარ და უნდა კარგი ვთქვა ვინმეზე, არა, ძალიან პირდაპირ მიყვარს საუბარი, რომელიც პირდაპირ ვცდილობს, რომ ცენტრალურ ხელისუფლებას ჩართულობით, ინფრასტრუქტურის სამინისტროს ჩართულობით მაქსიმალური ხარდაჭერა აღმოუჩინოს ამ ქალაქს. და ასევე დაანონსებული იყო ბატონო გიორგი, რომ აგვისტოში დაიწყებოდა საცურაო აუზის. დიახ, აი ზუსტად მაგას მანდ მივდივარ, თუმცა არა, ნამდვილად ის სწორედ საცურაო აუზის, თუნდაც რომელიც ბატონი ირაკლი ხახუბიას უშუალო დამსახურება, რომელიც ამ მასშტაბის პროექტი გაკეთდება ქალაქ ფოთში და რომელიც დაიწყო. პირადად შევხვდი მე ესპანურ მშენებლებს იმ კომპანიას, ჩვენს კოლეგებთან ერთად ადგილზე უკვე შემოიღობა და უშუალო სამშენებლო სამუშაოებისთვის მოსამზადებელი პირველი გათხრებიც უკვე განხორციელებულია. ეს პროექტი ყველაფერი, თანხა ყველაფერი გამოყოფილია და უშუალოდ პირადად როგორც უცხოელ მშენებლებს შევხვდი, რომელიც ესპანური კომპანია არის, ისე ადგილობრივია, ვინც უწევს ამას კურირებას, მქონდა ამათთან ყველასთან პირადად მე ქალაქის მერ შესაბამის კურატორ მოადგილეს მაჟორიტარ დეპუტატს ჩართულობა საუბარი და პროცესი დაწყებულია და ისეთი კარგი პროცესია დაწყებული, რომ ეს ყველაფერს ნახავს ჰოთელები და აღარ იქნება ის ირეალობა და რაღაცა ცაში გაბნეული სიტყვები, რომ ქალაქს არ აქვს აუზი და სპორტული გამაჯანსაღებელი დარბაზები. პირადად ეს პროექტიც არის კიდევ ერთხელ გეუბნებით ბატონი ირაკლის დიდი დამსახურება და მე მითხრეს პირდაპირ ინფრასტრუქტურის სამინისტროს შეხვედრაზე, რომ აი ძალიან კარგად და ძალიან ნაყოფიერად თანამშრომლობს ყველა მხარე ერთმანეთთან, რათა ფოთისთვის იყოს ეს პროექტები წამოღებული, რომელიც წარმოიდგინეთ 14 მილიონ ლარზე მეტი ჯდება აუზის მშენებლობა და ეს არ გახლავთ პატარა ფუფუნება ნებისმიერი ქალაქისათვის.
ამიტომ ეს პროექტიც სანაპირო ზოლის პროექტი, ახალ პორტის სანაპირო ზოლის, რომელიც დაპროექტებაზე უკვე გამოცხადებულია და დაპროექტება უნდა დასრულდეს. ადგილზე მივყავეთ მსვლელები და მოსახლეობას გკითხეთ, სად რას მოისურვებს, როგორ მოისურვებს, რადგანაც მათთან ერთად მომხდარება გადაწყვეტა, ხო? უდიდესი პროექტი გახლავთ ასევე სანაპირო ზოლის გაშენების და ბულვარის გაკეთების საკითხი, რომელიც რამოდენიმე მილიონ ლარს აღწევს ასევე, რომელიც მალთაყვის პლაჟთან დაკავშირებით რა ხდება ბატონო გიორგი? იქაც მილიონები დაიხარჯა, თუმცა პირდაპირ გეუბნებით, რაც შეეხება უშუალოდ არსებულ რეალობას, რომელიც ახლა ხორციელდება და რომელსაც უშუალოდ ვადევნებ თვალყურს, მე მთელი გულწრფელობით საუბრობ ალბათ ამჩნევთ ამ საკითხებზე, რაც შეეხება მალთაყვის საკითხს, იქ არის რაღაცა გარკვეული მცირედი ხარვეზები და ჩავარდნები, რომელიც ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ როგორც სამშენებლო კომპანიის ჩართულობით, ისე სხვა მხარეების ჩართულობით იქნება გამოსწორებული და დროულად ყურადღება მიქცეული, რადგანაც ნამდვილად ეკუთვნის ამ ქალაქს დასასვენებელი ზოლი, სადაც ტურისტები ჩამოვლენ წელს დამეთანხმებით, რომ საკმაოდ კი მიდის ხოლმე ხუმრობის დონეზე, მაგრამ ძალიან ბევრი ტურისტი ყავდა ამ ქალაქს და მიერადად მეც ქუჩაშიც ფეხითაც ხვდებოდი არაერთ უცხოელს, ადგილობრივებსაც მათ შორის, რომელიც ჯერ არ დასრულებულა სტატისტიკური წარმოება, რომ არ მოგატყუოთ და რაღაც არასწორად ციფრები ვთქვათ, ჩვენ მაქსიმალურად შევეცადეთ, რომ რაღაც გარკვეულწილად გქონოდა უცხოელების რაოდენობა დაახლოებით აღწევს 3000-ზე მეტს, რადგანაც გაგვიმართლა წელს განსაკუთრებულად და რამოდენიმე გემი იქნა, დიდი გემი მიღებული ფოთის პორტში, მივიღეთ 5 დიდი გემი, რომელზეც თითოეულ გემზე 500-მდე ადამიანი იმყოფებოდა და ამ ადამიანებმა 3-4 დღე გაატარეს ჩვენს ქალაქში და ეს ყველაფერს შეეტყო, როგორც კაფე-ბარებს, ისე სხვადასხვა ადგილებს, დასასვენებელ პარკებში, ყველგან ადამიანები სავსე იყო აქაურობა და ეს ძალიან დიდი სიხარულია ქალაქისთვის, როდესაც ამდენი უცხოელი სტუმარიც სტუმრობს, რა თქმა უნდა, როგორც ადგილობრივი და ეს არ უნდა იყოს რაღაცა დროებითი პროცესი, ეს უნდა იყოს მაქსიმალურად ხანგრძლივი პროცესი და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ აი ახალი ობიექტების გაჩენა ამ პროცესს ხელს შეუწყობს ხოლმე და მხოლოდ. ბატონ გიორგი, შევეხოთ ორთქმავალის თემასაც. ადგილობრივები ამბობენ, რომ ეს ორთქმავალი არის მიტოვებული, შეიძლება მისი რესტავრაცია და ქალაქში გამოინახოს მისთვის ისეთი ადგილი, სადაც შეძლებს მსურველი მისვლას და დათვალიერებას. დიახ. ხო, ესეც ძალიან საინტერესო ფაქტია და სასიხაულო, რომ სოციალურ ქსელში საზოგადოება აქტიურად არის ჩაბმული და რამოდენიმე დღის წინაც ხავს მე მოვკარი თვალი, რომ ამ საკითხზე მიდიოდა მსჯელობა, მაგრამ სოციალურ ქსელში გავრცელდა დიახ, მაგრამ მე მინდა სასიხარულოდ თქვა ის, რომ სოციალურ ქსელში გავრცელებამდე უკვე ეს საკითხი დაძრული იყო და ამაში დამეთანხმება ყველა მხარე, ვინც მონაწილეობდა. კიდე კარგი რომ მარტო მე არ ვიყავი, რომ ტყუილში არ გაომივა და დამეთანხმებიან ბევრი ადამიანი, რომელიც ესწრებოდა ამ შეხვედრებს, ჯერ კიდე 2-3 თვის წინათ, როცა ჩვენ დავიწყეთ ამ საკითხის საუბარი, რადგანაც ეს ორთქმავალი არ გახლავთ ჩვენი ქალაქის საკუთრება, არის უშუალოდ საქართველოს რკინიგზის საკუთრება, ჩვენ მათთან გვაქვს ძალიან კარგი პირდაპირ კომუნიკაცია და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ გამოინახოს როგორც სახსრები მის შესაკეთებლად, ასევე ადგილზე მიდის მსჯელობა, რომ სად იქნას განთავსებული, გარკვეულ სიმბოლურად კიდევ ერთი ლამაზი ადგილი იყოს ამ ქალაქისთვის, რადგანაც სიმბოლურია, რომ ფოთი სწორედ გახლავთ ის პირველი ქალაქი ბატონი ნიკო ნიკოლაძის წყალობით, სადაც პირველმა გაიყვანა რკინიგზის ხაზი იმ სულნათმა კაცმა, რომელმაც საოცარი სიხარული მოუტანა და აყვავება როგორც ამ ქალაქს, ისე მთელ სახელმწიფოს და ძალიან სიმბოლურიც იქნება სწორედ რა იმის საიუბილეოდ რაღაცა გარკვეულწილად ეს ორთქმავლის აღდგენაც მოხდეს და კარგ ადგილას განთავსებაც. რახან ნიკო ნიკოლაძეს შევეხებთ 6 ოქტომბერს იხსნება ნიკო ნიკოლაძის კოშკი. რა ღონისძიებები არის დაგეგმილი ამ დღეს? მინდა გითხრათ, რომ 6 ოქტომბერს ეს ზუსტად არ იქნება და თარიღი გადაიწია იმიქიდან გამომდინარე, რომ 6 ოქტომბერს თბილისობა იმართება და ჩვენ არ გვინდოდა რომ დაგვემთხვია ზუსტად აღნიშნული კოშკის გახსნაც, რადგანაც უნდა ამ კოშკის გახსნაზე ჩამოსვლა არაერთ სტუმარს დედაქალაქიდანაც და
უხერხულობის თავიდან ასაცილებლად ჩვენ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება, რომ გარკვეულწილად გადაიწიოს ამ თარიღმა და თარიღი დაზუსტდება და იქნება ცნობილი ოქტომბრის შუა რიცხვებში მოხდება, სავარაუდოდ ეს არის 19 ოქტომბერი და ამ კოშკის რეაბილიტაცია მოხდა ქართული ჯგუფის მიერ, რისთვისაც მინდა რომ მადლობა უთხრა მათ, რადგანაც ეს ისტორიული სამართლიანობის აღდგენა გარკვეულწილად, რადგანაც მას შემდეგ რაც ნიკო ნიკოლაძემ დატოვა ქალაქი ფოთი, აი ამ კოშკიდან ის იცით რომ იქ ცხოვრობდა ბოლოს მისი საცხოვრებელი ადგილიც გახდათ, მანამდე იყო რატუშა თავის ფრანგული საათით, რომელიც საათით სრულად აღდგენილი გახლავთ, უნიკალური, რომელიც პარიზიდან ჩამოიტანა ნიკო ნიკოლაძემ. თუმცა ადგილობრივებს ჰქონდათ პრეტენზია, რომ სახე შეეცვალა კოშკს რეაბილიტაციის შედეგად. და მას პირვანდელი სახე არ აქვს. დიახ, პირვანდელი სახე მაქსიმალურად იქნა იმ რეალობიდან გამომდინარე, რა რეალობაც იყო შენარჩუნებული, რადგანაც ამაზე არ უმუშავიათ უკაცრავად და დილეტანტებს, ამაზე იმუშავეს ძალიან დიდმა და კომპეტენტურმა პროფესიონალებმა ამ საკითხში მთელი საქართველოს მასშტაბით და შესაბამისად ეს პროექტი დამტკიცებული იყო უშუალოდ კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს მიერ და შესაბამის კომპეტენტური ორგანოების მიერ, ამიტომ მე ვერ გეტყვით მის აი ამ ნაწილზე, მაგრამ ის რომ ის უმაღლესი ხარისხით იქნა აღდგენილი და პირველ სახე მიცემული ეს ფაქტია. შიგნით განთავსდება ნიკო ნიკოლაძის პირადი ნივთები, ქალაქის მუნიციპალიტეტმა გამოყო 10,000 ლარი მისი პირადი ნივთების, მაგიდის, კარადების და მდენობის სარესტავრაციო და ეს რესტავრაცია აქტიურ ფაზაში მიმდინარეობს და ეს არის ძალიან გასახარი ამბავი, რომ ანუ მუზეუმში რაც არის გადმოინაცვლებს კოშკში. არა, ეს ნივთები ჯერ თუ გამოფენილი არ არის, ისინი იმდენად ცუდ მდგომარეობაში იყო, რომ ისინი საექსპოზიციოდ არ გამოფენილა. ნიკო ნიკოლაძის პირადი მაგიდები და კარადები და რამოდენიმე ნივთი, რომელსაც ის კაბინეტში და იყენებდა, რომელიც გამოიფინება მის კოშკში და შეძლებს დამთვალიერებელი მისვლას და ნახვას აი ამ დღეს სწორედ პირველად და ასევე იქნება გამოფენა მისი ფოტოების ნიკო ნიკოლაძის დროინდელი, რამოდენიმე სპორტული ღონისძიებაც იგეგმება, რომ გაცურვები ჩატარდეს კანოეთი რიონზე და მიეძღვნას ნიკო ნიკოლაძის ვაჟს, გიორგი ნიკოლაძეს, რომელიც 130 წლის იუბილეც გახლავდა. გიორგი ნიკოლაძე იყო ცნობილი სპორტსმენი და პირველი ქართველი ოლიმპიელი ერთ-ერთი, რომელიც გამოვიდა ოლიმპიურ თამაშებზე ნიდერლანდების გუნდთან ერთად და მიიღო წარმატებული მონაწილეობა მასში და ასევე ძალიან ბევრი სხვა დამსახურება გახლდა, შევარდენი და ასე შემდეგ, მაგრამ პირველი ფეხბურთის გუნდიც მან ჩამოაყალიბა და ბევრი სიკეთე მიუძღვის დიდ ქართველს პროფესიულ მოღვაწეობაშიც და ჩვენ ძალიან გვინდა რომ კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენ საზოგადოებას ნიკო ნიკოლაძის დიდი მნიშვნელობა და ამ ქალაქისთვის მისი დაუღალავი და ფასდაუდებელი შრომა, რომელიც გასწია. ბატონ გიორგი, ამავე დღესვე დაგეგმილი იყო ფაზისობის დღესასწაულის აღნიშვნა. რა შეიცვალა, რატო არ იმართება წელს ფაზისობა? რაც შეეხება კონკრეტულად ფაზისობის დღესასწაულის აღნიშვნას, ჩვენ მაქსიმალურად გვინდა რომ თანხები, რომელიც არსებობს ბიუჯეტში, გონივრულად იყოს გამოყენებული, ეფექტურად იყოს გადანაწილებული. შესაბამისად, ადგილობრივი თვითმმართველობის უშუალო გადაწყვეტილებით თანხები მაქსიმალურად მიმართულია ინფრასტრუქტურული სამუშაოების განხორციელებისკენ და ძალიან მინიმალურად ხდება თანხების გახარჯვა, თქვათ, მასშტაბურ კულტურულ ღონისძიებებზე. შესაბამისად, ჩვენ წელსაც შევეცდებით, რომ უფრო დიდი ყურადღება მიეცეს ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს და თქვათ, საზეიმო ღონისძიებები ისთვის მინიმალური თანხები იყოს. თუმცა ეს დღესასწაული ტრადიციული იყო, ბატონ გიორგი, ყოველ წელს იმართებოდა, ისევე როგორც თბილისობა, ვთქვათ. კიდევ ერთხელ ვამბობ ხაზგასმით, რომ ჩვენ, რა თქმა უნდა, საზოგადოების მოთხოვნებიდან გამომდინარე მოქმედებთ და ადგილობრივი თვითმმართველობა ეფუძნება ხალხის ნებას. ნიკო ნიკოლაძის დაბადების დღე 175 წელი უბრალოდ ვერ აღინიშნება 27 სექტემბერს, იქიდან გამომდინარე, რომ 27 სექტემბერი გახლავთ სოხუმის დაცემის 25 წელი და მთლიანად სამგლოვია ღონისძიებები გაიმართება და მისი საუბილო ღონისძიება ჩატარდება კოშკის გახსნასთან ერთად. აი ნიკო ნიკოლაძის დაბადების დღე უკვე 175 წელი აღინიშნება ამ ფორმატში, ასევე იქნება ბიბლიოთეკაში ჩართულობა, მუზეუმის ჩართულობა,
ძალიან აქტიურად არის ქალბატონი ელენე, მუზეუმის დირექტორი, დაბლიანი ბრწყინვალე პიროვნება გახლავთ და მართლა სანიმუშო ფოთელი, რომელიც თავის მთელ მოღვაწეობას უძღვნის ამ ქალაქს და მისი ძალიან ჩართულობა გახლავთ ამ საზეიმო ღონისძიებებზე, ბიბლიოთეკის ხელმძღვანელობის ძალიან ბევრი ადამიანია ჩართული, საკრებულო, ფოთის საკრებულო აქტიურად გახლავთ ამ ყველაფერში ჩართული და ფოთის საკრებულოს დარბაზ მიენიჭა ნიკო ნიკოლაძის სახელით თქვენ იცით და ამერიდან სხდომები ჩატარდება, აი დარბაზის გახსნაც მოხდება სიმბოლურად დაფის განთავსება, გახსნა და ყველა სხდომა, როგორც 1918 წელს ნიკო ნიკოლაძემ უთავმჯდომარევა დამოუკიდებელი საქართველოში არჩეულ პირველ საკრებულოს ფოთში და თვითონ გახსნა ეს ცნობილი საკრებულოს სხდომა, ის 100 წლის შემდეგაც უკვე დარბაზს მიენიჭება სწორედ ნიკო ნიკოლაძის. და ნიკო ნიკოლაძის ძეგლთან თუ იგეგმება რაიმეს მოწესრიგება სკვერის? მიმდინარეობს უკვე ეს პროცესი, მინდა სასიხარულოდ გითხრათ, რომ იგეგმება ამ ესე იგი ძეგლის კეთილმოწყობა ტერიტორიის, მინათება, ღამის მინათების გაკეთება, ასევე გამწვანების ჩატარება, იქ სკამების განთავსება, რომ შეეძლოს დასვენება ჩვენს მოსახლეობას და კიდევ ერთხელ ფიქრი ამ დიდ ადამიანზე თუ რამდენი სიკეთე მოუტანა და რამდენი საქმე გააკეთა ამ კაცმა, რომელიც ჯერ კიდევ დაუფასებელი გახლავთ და არ არის ისე კარგად წარმოჩენილი, რამხელა პიროვნება ყავდა ჩვენს ქვეყანას და ამ ქალაქს. ბატონ გიორგი, ქალაქში არის უმძიმესი სოციალური ფონი. რა პროგრამები ხორციელდება ამ კუთხით ქალაქში? ესე იგი, როგორც ჩანს, ძალიან მძიმე ეთერი არის დღეს და ესე იგი, რაც არ უნდა ვეცადო მე რომ პოზიტიურად ვისაუბროთ, მივდივართ ესე იგი ისე რთულ. რა თქმა უნდა, ეს ხუმრობა, მაგრამ რეალობა ნამდვილად ასეთია, საკმაოდ რთული არის, არა მარტო ქალაქში. მთელი ქვეყნის მასშტაბით. ზოგადად სოციალური ფონი დამაკმაყოფილებელი არ გახლავთ არსად. თავი უნდა მოვიტყოთ, რომ თქვათ, რომ ყველაფერი კარგად არის, ხო? შეგვიძლია ჩვენ ქალაქში არაერთი ძალიან მნიშვნელოვანი სოციალური პროექტი არსებობს და ქალაქის მუნიციპალიტეტის მერიას აქვს ძალიან კარგი ჯანდაცვის და სოციალური პროექტები. ეს როგორც გახლავთ სტაციონარული მკურნალობა, როგორც გახლავთ სარეაბილიტაციო თანხები, როგორც გახლავთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებისთვის დახმარების სარეაბილიტაციო თანხები, შინმოვლის პროგრამა უძლურთათვის, უფასო სასადილო სოციალურად დაუცველებსა შეჭირებულებისთვის, ეს როგორც გახლავთ ასევე წელს გავაკეთეთ სატესტო რეჟიმში მაგალითად აუტიზმის სინდრომის მქონე ბავშვთა დახმარების პროგრამა, მათი სარეაბილიტაციო და ამ პროგრამის გაუთხმაგება იგეგმა მაგალითად 2019 წელს, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. წარმოიდგინეთ, ჩვენ უკვე რამოდენიმეჯერ გადათმე შევხვდი აუტიზმის სპექტრის მქონე ბავშვების მშობლებს და მაქსიმალურად ექსპერტების გათვალისწინებით წელს არის 500 ლარი თითოეულ ბავშვზე და მომავალ წელს 2000 ლარამდე გეგმავთ ამის გაზრდას, რომ ჩვენს მომავალ თაობას ამ უსაყვარლეს ანგელოზებს ჰქონდეთ მაქსიმალური შესაძლებლობა იმისა ადგილობრივი თვითმმართველობისაგანაც, რომ ეს პრობლემა, რომელიც დაძლევადია რეალურად აუტიზმი, მაქსიმალურად ყველა გზა იყოს მონახული ფინანსური, რომ მათ სარეაბილიტაციო კურსი გაიარონ და გაემჯობეს ამ მდგომარეობა. ასევე წამლის ვაუჩერიზაციის პროგრამა 70 ლარიანი ვაუჩერები არსებობს, იცით, რომელთაც ასასობით ადამიანს ვეხმარებით და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე. ასევე იგეგმება ამ ვაუჩერის 10 ლარით მომატებისაგან ყველაფერს რაღაც გარკვეული ფასები ემატება, ჩვენ ვცდილობთ, რომ ფეხი აუწყოთ ამ პროცესს და ამ პროგრამის გაზრდაც იგეგმება. ასევე ვგეგმავთ, რომ სხვადასხვა ადგილობრივი პრაქტიკების გათვალისწინებით, რომელიც სხვა ქალაქებში არსებობს, გარკვეული პროგრამები, როგორც სამედიცინო დახმარების კუთხით, ისე სოციალური სხვადასხვა პროექტები იყოს, ესე იგი, გადმოტანილი წარმატებით და განხორციელებული. მნიშვნელოვანი არის ის, რომ იგივე სოციალურად დაუცველთა და უპოვართა სასადილოს სრული რეაბილიტაცია მიმდინარეობს ამ წუთებშიც და 50000 ლარი ჩვენ ამ წუთის გამოვყავით და მიდის ამ სასადილოს რეაბილიტაცია და ვიცით, რომ საკმაოდ კარგ მდგომარეობაში ვხდებათ იქ ჩვენს თანამოქალაქეებს, ესე იგი, კვების მიღება და ღირსეული პირობების შექმნა. იგივე არის დღის ცენტრის არსებობა, მოხუცა დღის ცენტრი, რომელიც გვინდა რომ აქ განთავსეს და მიიღონ ბენეფიციარებმა შესაბამისი მომსახურება, ეს არ იყოს მხოლოდ კვებით ნაწილი და სხვა, რასაც გულისხმობს დღის ცენტრის არსებობა. ველოდებით შვედეთის დელეგაცია სწორედ 64 დღეში ქალაქ ოსტამარიდან, რომლებიც უშუალოდ არიან ამ პროცესში ჩართულები და მიმდინარეობს
მოლაპარაკებების შვიდ მხარესთან შემდგომი ნაბიჯების გადადგმის გზით. ასე რომ ბევრი პოზიტიურიც ხდება. არა მარტო თქვა ნეგატიური, არამედ ძალიან ბევრი პოზიტიური ხდება და კარგი არის, როდესაც ამ ინფორმაციას მივაწვდით საზოგადოებას, რადგან ხშირად სამწუხაროდ მხოლოდ ნეგატივზე და უარყოფითზე ხდება აქცენტების გაკეთება, რაც არც ისე კარგია. კარგით, დიდი მადლობა ბატონო გიორგი სტუდიაში მობრძანებისთვის. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს იყო გადაცემა თვითმმართველობის დრო და ჩვენ გადაცემის სტუმართან, მერის მოადგილე ბატონ გიორგი ფარეშიშვილთან ერთად ვისაუბრეთ ქალაქში არსებულ პრობლემებზე და მათ მოგვარებაზე. მე ამით გემშვიდობებით კარგად ბრძანდებოდით.